ვანშხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ მამაჩი მცხოვრები კუნჭულიების ოჯახი უკიდურეს სიღარიბეს ეწვის. ავარიულია სახლიც, რომელშიც ოჯახი ცხოვრობს. ნახე ჩვენი სიუჟეტი სოფელ მამათიდან. ყველაფერი ტური ჯაგანე ბაღები და ფემდა მე უკანო რაც შემიჭამს და დამეხჭო. გავარდება აი ამ ზამთარში გავარდება ყველა ზედმეტი აი გეიშლება არაფერ დასკდა ნაწვიმარი. ასულად. ფაქსახ არ მაკარს. 42 წელია მამაცში ვარ. მას მერე მუშობა არ გაკლია, არც ცოლს არც ქმოს. არაფერი შედეგი არ გაქვს. გავიყევი ოჯახიდან და გადმოვედი ცხოვრო კერძო ჩაის პუნქტიყო კომუნისტობის დროს. არის დანესტილი, არის დაობებული, არის დაჟანგული ჟეშტიდან შეკრული ფანჯრები აგერა ფაქტი. დაშლი ახლაცნა ჩანტროული და ჩანსროულია ყველაფერი. ხარ ორი ჩვილი ბავშვი. ბავშვებს რა უყვარ? რაქნა არ მაქ არაფერი საქსარი. ჩამონტროული, ჩამონცროული. აქნა აგერ მოდი გოდიშგი. ა? გეიქრა წეიღო წუმა და ხან. ა? რაზგავს. კრუქში ასია დედა, აგერ რომ დადგე, აჰ გახედე რამბავი. ა შეშტითა შეჭედილია. შეხედე. ა რაზგავს. ეგერ იქითლა გავა გაცვინდა კედლები. ა ჩამონტროული, ჩამა. ამფერი ოჯახი მამაჩი არა. მაინც არ მომაქციათ კაცმა ყურადღება და დღეში. საქანის ხამე ყველ გაჩერდე. კაცეთო თოთახში არ ვერც იქინებ საგანე ლოგინებს იქით ვაქებთ აქით ვაქებთ იქით წერტ ვაქით წამევიღებ მე იძულებული ვარ ჩემო შვილიშვილზე იმავარტყობ შვილზე აგერ კაცი გაჭირებულია მე ვიქნა უნდა თავი ჩემ მაგნებს ანაბრამე ა შეხედე რახნა ჩემ არძამ ა შეხედე დედა რომ უარდა წიმა ლოგინზე ბაღნებს ა შეხედე აგერ რაზგავს ა ჩამოვა ჩამო აგენი აწება წიმა წამევიდეს ბაღნები ადამიანებს ვა და ფერა აწება აფერ ოჯახს თუ ნახავ თქვენ მამაჩი და კიდა ლაიტუჩი და კიდა საძმედაც კიდე იმით ხარი და რაზგავს ჩამონადენი წიმები და ყველაფერი და ფერა ჟეშტი ერთჯერ არის ჟეშტები ასია ყველა დაჟანგულს ამას მუტანს კაციკად ხუთი ცალი ბოყმია მოტანილი და იქით განწროვილი ამფერებია ეგე დაწყობილი 25 წელი ამას ახლა არ ჩემნებზე წევიღე არ ჩემნებზე ჩავარვა წევიღე დუყრი თემში იქი საჭმინდა მოცემული რა ჭმინდა ისეთი თვარგამი ამას თუ მუტანს კაციკაც მარა აგვიგდეს ღარიბები რო ვარ და გატაგები იმიტომ აგვიგდეს და რო 29 წელი სარზეო კიდე გასავლე ბარდა ეს რა ა აბუშტა ე მე ვყავ და ამან ყოფი ვარ უთი და მე ვყავ და არ კარგად არ ვარ გაიო ასე გვერდი არ ვარ გაიო ერთი ნოტები ყოფი თუ დამეხმარებიან დამეხმარებიან ღმერთი გადმოხედავს ყველა ის ოჯახს თუ არა მე იძულებული ვარ ხომ სანამ ჩემ შვილებს მარცხი მოვა არში ფერი დაატყდება თავზე ან წვიმა დამეხჩობს ამი მირჩემია ჩემი თავი მე ვკლა და გევისვენო მე აია ჩემი ან გაიგია ჩემი აზრი აღ მეტი გამოსავალი არ მაქვს